რა მდგომარეობაშია ქვეყანაში ლექსიკოგრაფია? ეს არის პირდაპირ მაჩვენებელი იმისა, თუ როგორ უვლის ესა თუ ის ქვეყანა ენას. ცივილიზებული ქვეყანა და კულტურული ერი წარმოუდგენელია მაღალი დონის ენციკლოპედიებისა და ლექსიკონების გარეშე, რაც ერის სამეცნიერო და ინტელექტუალური განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელია. ენა ქართული თვისთანებაზე გაერკვნაოდა. მიზეზი ეგ დასახელებული ძალიან საინტერესო და საგულისხმო. ის ამბობს, რომ უჩინო იქმნაო. პატიოსანი ესე ციგნი ლექსიკონი აქვს ხედელობაში. გამოცემები, რომელთა გარეშე წარმოუდგენელია საგანმანათლებლო და სამეცნიერო საქმიანობა. ვერ დაელაპარაკებით ვერც ერთი დარგის სპეციალისტს, რომელიც არ დაგიდასტურებთ იმას, რომ დარგში ტერმინოლოგიის თვალსაზრისით არის კატასტროფული მდგომარეობა. სასიმღერო ჟანრის რომელიმე ის ტერმინი, ქართული მუსიკალური საკრავები, ქართულ ხალხურ დღესასწაულთა სახელწოდებები, მათი ახსნა განმარტება. ეს არის ის, რაც გაქრობის პირას არის. მშობლიურ ენაზე ზრუნვა. რამდენიმე ინსტიტუტი უნდა გაიხსნას ალბათ, რომელიც დღე-დაღამე იმუშავებს აი ამ პრობლემების გადაწყვეტაზე. გადაცემა ერთსულოვნების სალონი, დეკანო ზურაბ ცხოვრებაძესთან და მოწვეულ სტუმრებთან ერთად. შაბათს 25 ივლისს 21 საათსა და 10 წუთზე. განმეორებით კვირას 26 ივლისს 16 საათზე. ერთსულოვნების ეთერში.